ზუსტად 2 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ეს ვიდეო ავტვირთე. ეს ვიდეო ძალიან მიყვარს, მას შემდეგ ბევრჯერ ვუყურე, რადგან ჩემში ყოველთვის განსაკუთრებულ ემოციებს იწვევს და მიხარია, რომ ეს კადრები YouTube-ზეა. რადგან ვიცი, 10 თუ 20 წლის შემდეგ შევძლებ მათ ნახვას და ამ პერიოდის გახსენებას. ახლა კი კიდევ ერთხელ მოვინახულებ იტალიას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ისევ ნახავ დედაჩემს და ჩემს დას. Italia da Meriori. Zadvara vicacaro videoshi kuttis. მებით მეგობრებო, დღეს ვიფრინავთ იტალიაში. დიდი ხანი არ ყოფილვართ. 2 წლის წინ ვიყავით და ეხლა ვერაფერი ვერ მოვაწარე გადაღება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო მოკრედ და 2 წლის წინ რო ვიყავით, ძალიან კარგი მოგზაურობა იყო, ალბათ გაქვთ ეგ ნანახი. ესაც ძალიან კარგი მოგზაურობა იქნება. არ ვიცი, ისეთი ვიდეო გამომივა თუ არა, როგორც წინა, რადგან წინა ვიდეო ძალიან უმეწონა. ასევე ამ ვიდეოს არ ვიღებ იმისთვის, რომ რაღაც ბევრი მაყურებელი იყოს და რაღაც იმიტომ ვიღებ ამ ვიდეოს, რომ წინა ვიდეო რო გადავიღე, ძალიან ბევრი ემოციები დამჭა და ეხლაც რო უყურებთ ხოლმე მაგ ვიდეოს, ძალიან ბედნიერები ვართ. ასე რომ ეს ვიდეოც YouTube-ზე რო დაიდება, შეგვიძლია ნებისმიერ დროს ვნახოთ და გავიხსენოთ ეს მოგზაურობა. სურვილი მინდა ჩავითქვა, მინდა რომ მალე კიდევ მოგზაურო. ჩემი სურვილია რომ მალე კიდევ მოგზაურო. იტალიის გარდა სხვაგანაც წავიდე. მესამედი ვიდეს უკვე ჩემი და იტალიაში. ჩემთვის მეორე მოგზაურობა იქნება ეს. ამ მოგზაურობაში რაც არის ისე ჩვენ დას და ჩვენს დედას ნახავთ. ჩავეხუტები, შევეხები, ვუამბორებ და ვაკოცი. ცოდი ის არის რომ არ გაგვიმართლა და ცალ-ცალკე ვზივართ რა. სადაც 5 რიგის საშორებით, მაგრამ იმედია ვინმე გადაგვიწვით. ზოგი მთელი ცხოვრებით მარტოზის ჩვენ ცხოვრებაში მაინც ვზივართ ერთად. ჩამოვფრინდით იტალიაში. ჩამოვედით მოკლედ ახლა ტერმინალთან ვართ და ველოდებით მატარებელს წავიდეთ სახლში. ზოგადად რა შეიძლება წამოიღოს საქართველოდან. თუ არა ანახე. ჩიფსები და ეს ჩიფსი არის დორიტოსი, რომელიც ჩვენს დას ძალიან უყვარს და რომელიც იტალიაში ეს ფერი კონკრეტულად წითელი ცხარე არ იშოვება, არ იყიდება. აქ უკვე მივედით სახლში, სადაც კარებთან ჩვენ დავხვდა. ეს ცხელარა თბილი. თბილისში კი არა, 20 გრადუსი. და ამ მომენტში შემთხვევით ვიდეოს ვიღებდი, როდესაც დედაც მოვიდა სახლში. ძალიან დაღლილები ვიყავით და ეგ დღე დავისვენეთ, ბევრი არაფერი გავკვეთებია, უბრალოდ საჭმელად გავედით და მეორე დღეს წავედით ალბანოს ტბაზე, რომელიც იყო ულამაზესი ადგილი და გზად ულამაზესი კადრებიც გადავეხე.
ჩემი ბიჭი მეორე ჩამოვიდა იტალიაში და ველოდები ახლა მეორე ვლოგს იტალიის. პირველი როგორ მოგეწონა? აუ, პირველი იყო სუპერ რა. აი, ის იყო რაღაც სასწაული. მოკლედ და ძალიან და ჩემი ბედნიერი ვარ. არის ჩემი ყველაზე დიდი მხარდაჭერი და აი, კარგი, ხარ მოჭირო. ძალიან გამახარეს დღეს ჩამომივიდნენ იმ დღეში. ყველა ჩემი ვიდეოს პირველი დიდი ყავყრებში. ჩემი პატარა გოგო. ჩემი პატარა გოგო და ეს. და ჩემი დიდი გოგო აქ მყავს, ჩემი ლამაზი და ჩემი სიძე. No. DJI microphone and I will become Define fucking athlete. Save this video if you want to see this in the future and be proud of me. Yes, hi. Bye right now. Remember me, remember forever. You will see it sooner or later. Aspettiamo. Grazie. Ciao. გამოიწერეთ ჩემი არხით. 3 ვიდეო მივიღეს. 4 წელს წინ დადებული, მაგრამ შეიძლება გაგრძელდეს. You never know. Subscribe my brother's channel too. ჩემი ძმის არხით გამოიწერეთ. რა ვიდეოს გიდათ? არ მახსოვს პარიზის vlog-ი, იტალიის vlog-ი და კიდე იტალიის vlog-ი? Yes, perché io sono italiana. Non hai visto? Mamma mia. Ciao. სადაც ჩვენ ვიყავით, ეს არის პატარა ქალაქი ფრასკატი, რომელიც პირდაპირ ომს გადახურებს. ძალიან ლამაზი და საყვარელი ქალაქია, პატარა ქუჩებით. არავინ არ იფიხვირება, ასევე არის ძალიან ცოცხალი ქალაქი, უამრავი ხალხია გამოსული საღამოობით, ჭამენ, ერთობიან და ბევრს საუბრობენ. მიქელანჯელომ ერთხელ თქვა: ადამიანებმა რომ იცოდნენ რამდენად მძიმედ მობიწია შრომა ჩემი ოსტატობის მოსაპოვებლად, ჩემი ნამუშევრები ასეთი მშვენიერიც არ გამოჩნდებოდაო. მართალია მიქელანჯელოს მთელი შემოქმედება მხოლოდ აქ ვატიკანში არ არის მოქცეული, მაგრამ ეს სიტყვები ყველაფერს ხსნის, რასაც ახლა ჩემს გარშემო ვხედავ. ჩვენ ხშირად გვხიბლავს მხოლოდ საბოლოო შედეგი, სილამაზე, გრანდიოზულობა, გენია, მაგრამ გვავიწყდება რა დგას ამ ყველაფრის უკან. ეს არის წლობით გაწეული უმძიმესი შრომა, ათასობით საათი, უძილო ღამეები და საკუთარი საქმის უსაზღვრო სიყვარული. როცა ამ ქანდაკებების თითოეულ დეტალს უყურებ, ხვდები. ნამდვილი ნიჭი უბრალოდ საჩუქარ კი არ არის, არამედ სურვილი. სურვილი რომ შენ საქმეში ბოლომდე დაიხარჯო. დაიცით რა არის ყველაზე მთავარი? ეს შესაძლებლობა ყველა ადამიანშია. ოსტატობა ეს არის ყოველდღიური არჩევანი. არჩევანი იმისა, რომ დღეს გუშინდელზე ცოტათი უკეთესი გახდე. არ აქვს მნიშვნელობა რას აკეთებ. ხატავ, წერ, ბიზნესს აშენებ თუ საკუთარ თავზე მუშაობ. ნუ შეგეშინდება შეცდომების. ნუ შეგეშინდება იმის, რომ შედეგი მაშინვე არ ჩანს. როცა შენ საქმეს მთელი გულით აკეთებ, პროცესი თავად გცვლის უკეთესობისკენ. Halte das auf der Audio. Gute die Khania. Da ich erzähle, Rotzan, wie das gutes Problem wir da rakhvidet. Da rüber. Ay chemi da. Çünkü besnes. Sana maruche. Opa. მე და ჩემი და კიდევ ერთხელ წავედით რომში, სადაც კოლიზეუმი, მტრევი შადრევანი და ესპანური კებები ვნახეთ. ბევრი კადრის გადაღება და კიდევ ბევრი ადგილის მონახულება ვერ მოახერხე, მაგრამ რაც ვნახე კმაყოფილი ვარ. და საბოლოოდ, რა იყო ამ მოგზაურობაში მთავარი? რომის მშვენიერება? თუ ვატიკანის საოცარი არქიტექტურა? არა, მთავარი ხომ ჩემთვის მნიშვნელოვან ადამიანებთან შეხვედრა და მათთან გატარებული დრო იყო. მე და ჩემმა დებმა
კიდევ ერთხელ ვიგრძენით ის უხილავი, მაგრამ ყველაზე მყარი ძაფი, რომელიც ჩვენ ერთმანეთთან გვაკავშირებს. როცა ერთად ვართ, ყველაფერი თავის ადგილზე ბრუნდება. თითქოს ისევ ბავშვები ვართ, იმავე ემოციებით. დედაჩემის თბილი გამოხედვა, ჩემი დების ღიმილი. აი რა დარჩება ამ კადრების მიღმა. არა უბრალოდ ლამაზი ქალაქები, არამედ განცდა, რომ სადაც არ უნდა ვიყოთ, სამყაროს რომელ წერტილშიც არ უნდა წავიდეთ, ჩვენ ერთმანეთი გვყავს. და-ძმას შორის ურთიერთობა ხომ რაღაცნაირად განსაკუთრებულია. ესაა მეგობრობა, რომელიც დაბადებიდანვე გაყვა. ის ბავშვები, რომლებიც ერთმანეთს შოკოლადს უნაწილებდნენ, ახლა მთელ კონტინენტს იყოფენ და ყველაზე ლამაზი ის კი არ არის, რომ იტალია ასეთია. ყველაზე ლამაზი ის არის, ვისთან ერთად ხედავ. რაღაცას აქ ხვდები, რომ დედმამიშვილი მხოლოდ ის ადამიანი არ არის, ვისთანაც ერთი გვარი გაკავშირებს. ის არის ადამიანი, რომელმაც შენი ისტორია თავიდან იცის. არ გჭირდება ახსნა, რატომ ჩუმდები, რატომ გეშინია, რატომ გიხარია. იმიტომ რომ თვითონაც იგი. და როცა ცხოვრება ისევ აკირევს გზებს, როცა კიდევ ერთხელ მოგიწევს საკუთარი თავის თავიდან აწყობა, არის ორი ადამიანი, რომლებიც შენს ყველაზე გატეხილი ვერსიასაც იცნობენ. და მაინც არასდროს შეუწყვეტოთ შენი სიყვარული. ალბათ ბოლოს და ბოლოს ბავშვობაში გაყოფილი შოკოლადი მხოლოდ შოკოლადი არასდროს ყოფილა. ეს იყო ჩვენი პირველი გაკვეთილი, რომ რაც არ უნდა ცოტა გქონდეს, თუ ერთად ინაწილებ, რაღაცნაირად ყოველთვის საკმარისია.